დილამშვიდობი საკომერსანტის დილის ეთერს უსმენთ თქვენ. მე თიკა ანდღულაძე ვარ, ნიკა ქავთარაძესთან ერთად მიმყავს ყოველდღე გადაცემა, თუმცა ამჟამად ამ რუბრიკას მე წარუძღვები. ეს არის ძლიერი ქალი და მე ძალიან მიყვარს, როდესაც ამ რუბრიკაში ვესაუბრები მართლაც რომ ძლიერ ქალებს. ნინო გვაზავა შემოგვიერთდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში, ჰაიტექ სოლუშენსის მართველი პარტნიორი. ნინო, მიხარია რომ ამ რუბრიკის წარმომადგენელი და საპატიო სტუმარი ხარ დღეს ჩვენთან ერთად? თიკა, გმადლობა, უღრმესი მადლობა მოპატიჟებისთვის. მიხარია რომ თქვენი დილის ეთერის სტუმარი ვარ. ჩვენც გვიხარია და რადგან ძლიერი ქალი ქვია, ასე წარმოადგინეთ ჩვენი რუბრიკა. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენეული აღქმა, რას ნიშნავს ზოგადად ძლიერი ქალი? ჩვენთვის ძლიერი ქალის განმარტება ემთხვევა ძლიერი ადამიანის განმარტებას და ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაბრკოლებებს და რთულ სიტუაციებს მაქსიმალურად კარგად გაუმკლავდეს და რა ესე ვთქვათ, სირთულეებიც შეხვდება ცხოვრებაში, ნაკლებად დანებდეს და ყოველ ჯერზე შეძლოს, რომ იგივე წარმატებით დაბრუნდეს უკან. არა, გისმენთ, უბრალოდ. და ეს დავამატებდი ეს დავამატებდი, რომ ხშირ შემთხვევაში ეს პრაქტიკაში იგივე სამუშაო გამოცდილებიდან ძალიან ხშირად ხდება ქალბატონები, რომლებსაც ეს თვისება მკვეთრად აქვთ გამოხატული და ეს ფაქტი სამუშაო გამოცდილებაში ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მახარებს. აი, სწორედ ამაზე მინდოდა ჩაკითხვა და თავად გააგრძელა, თუმცა მოდი კიდე დავა კონკრეტოდ სფერო, სადაც თქვენ მოღვაწეობთ, ხო, ტექნოლოგიების განვითარება, მოკლედ გაციფრულდა სამყარო და მე მიხარია რომ ქალები გამოჩნდნენ ლიდერის პოზიციაზე სწორედ ამ სფეროში. მაგრამ კითხვა ასეთია, თანამედროვე ქალმა დაამტკიცა თუ არა, რომ აღარ აქვს მნიშვნელობა სფეროს მიმართულებას, ყველგან შეუძლია ჩაიბაროს სწორედ მართველის როლი და ამ რგოლს წარუძღოს წინ? კი, და თვალსახად და ჩემი აზრით ამ ყველაფერში ალბათ ხდებოდა. სკოლის დირექტორები ძირითადად ქალები იყვნენ, რაღაცა პედიატრები ქალი პროფესიის, მაგრამ არის სფეროები, სადაც გვიკვირს ხოლმე, რომ აი ქალი არის ლიდერი. კი. ნუ ტექნოლოგიები დავიწყებდი ალბათ, ასტრონავტები დავასრულებდი, ყველა მიმართულებით ხდებიან ძალიან წარმატებული ქალები და ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ალბათ 21 საუკუნეში ეს გენდერული ბალანსი, ესე ვთქვათ, დისბალანსი განსაკუთრებით გაქრა და მე ამას ბრჭყალებში დავაბრალებდი ტექნოლოგიურ პროგრესს, რომელიც დღეისათვის აქვს საზოგადოებას და ცივილურ სამყაროს. ჩემი აზრით, სწორედ ტექნოლოგიებმა მისცა ქალს საშუალება იმის, რომ საკუთარი შრომის უნარიანობა, გონება გამჭრიახობა და ასე შემდეგ, ის უნარები, რაც მას მინიმუმ თანაბარ მდგომარეობაში აყენებს მამაკაცთა წინაპლანზე, წამოწიოს და შეძლოს აი საკუთარი უნარების მაქსიმალურად რეალიზება. თქვენ თვითონ როდის და რატომ აარჩიეთ ეს პროფესია? საინტერესო ეს ისტორია, რომ გაიხსენოთ, როდის მიხვდით, რომ აი მიმართულებით უნდა მიიღოთ ჯერ განათლება და შემდგომში, რა თქმა უნდა, დაგეწყოთ საქმიანობა? ალბათ სკოლის პერიოდში ფიზიკა-მათემატიკურ სკოლაში ვსწავლობდი და ტექნიკური საგნები ძალიან მიყვარდა, რამაც ალბათ ესეთი კაფიო გავლენა მოახდინა იმაზე, რომ ტექნოლოგიების მიმართულებით განვაგრძე შემდეგ კარიერული განვითარება. თუმცა ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით არ ჩამებარებია, ბიზნესის ადმინისტრირების ბაკალავრი დავასრულე, მაგრამ ყველა სამუშაო გამოცდილება ტექნიკას უკავშირდებოდა და საბოლოოდ ესეთი კაფიო და ცალსახა ტექნოლოგიების მიმართულებით გადმოვედი და გადავწყვიტე, რომ განვრცელებინა ჩემი კარიერა. ძალიან კარგი არჩევანი გააკეთე ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს არის მომავლის პროფესია და აი კითხვაც ასეთი მაქვს. როგორ ფიქრობთ? ყველა ამბობს, რომ IT სფერო ზოგადად არის მომავლის პროფესია, მაგრამ მე მგონი რომ უკვე აცმყოდაც იქცა. აი რა ეტაპზე ვართ და თუ მკვიდრდება უკვე ეს პროფესია როგორც ერთ-ერთი ლიდერი? კი ბატონო, ანუ მე მგონი დღეს სფერო აღარ არის დარჩენილი, სადაც ტექნოლოგიებს წამყვანი როლი არ უჭირავს. მაგალითად, მოგზაურობას ავიღებთ თუ კვების პროდუქციებს, თუ ანუ ინდუსტრია აღარ არის, სადაც ესე ვთქვათ, ტექნოლოგიები ბიზნეს უპირატესობას არაძლევს იმაში, რომ ლიდერის პოზიცია დაიკავოს და გადარჩეს. შესაბამისად, განუყოფელი ნაწილი არის უკვე ადამიანის ყოველდღიურობის და თავისთავად სამომავლოდაც უფრო და უფრო მეტი წილით შემოვა.
აქედან გამომდინარე, ცალსახად არის დღეისათვის უკვე და ალბათ ყველაზე მოთხოვნადი და ყველაზე მიუხედავად იმისა, რომ მიწოდებაც საკმაოდ დიდი არის ტექნოლოგიურ ბაზარზე, კადრების გლობალურად მაინც საკმაოდ დიდი დეფიციტი არის, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უცხოეთში, დასავლეთის ქვეყნებშიც და ალბათ მომავალშიც საკმაოდ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს იქნება ძალიან მოთხოვნადი პროფესია. Datan ძალიან საინტერესო. გეთანხმები, როგორ ვეწევით ჩვენ მსოფლიოს ახსენე, რომ გლობალური მასშტაბითაც არ არის ესე რა მოთხოვნაც არის შესაბამისი რაოდენობის კადრები, თუმცა რა თქმა უნდა არის ქვეყნები, რომელიც ჩვენზე წინ არის, ხო? საქართველო ამ გაციფრულებულ სამყაროში როგორ მისდევს ამ ტემპს და თუ გჭირდება გაზიარება კოლეგებისგან, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობენ, როგორ ვახერხებთ ამას, მოკლედ რანაირად უწევთ მათ კონკურენციას და როგორ მივყვებით ტრენდს? სხვათაშორის საქართველოს ტექნოლოგიური განვითარება საინტერესო თემა არის. იგივე, აი საბანკო სექტორს თუ ავიღებთ, ბანკების ციფრული პროდუქტები პრაქტიკულად იგივე დონეზე დგას, რა დონეზეც წამყვანი ევროპული თუ ამერიკული ბანკების და ფინტეკების ციფრული პროდუქტები. და ხშირად გვსმენია, რომ ჩვენმა ქართულმა ლიდერმა ბანკებმა არაერთი ჯილდო აიღეს იმისთვის, რომ მათი ინტერნეტ და მობაილ ბანკი არის ერთ-ერთი საუკეთესო და დახვეწილი. ჩვენ იგივე HT Solutions-ის კონტექსტშიც, აი ამ მაგალითად საფინანსო სექტორზე რომ ვისაუბრობთ, მუშაობთ პროექტებზე, რომელსაც ანალოგიურ პროექტებზე მუშაობენ ჩვენი ანალოგი ამერიკული კომპანიები, მაგალითად Bank of America-სთან და სხვა დიდ ამერიკულ ბანკებთან. ანუ ტექნოლოგიურად ქართული ბიზნესები და ბაზარი, მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ ახლოს არის განვითარების იმ დონესთან, რა დონეზეც ლიდერი კომპანიები არიან, სადაც ეს ტექნოლოგიები იქნება. კი, ამიტომ ეს საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ მაღალ განვითარებადი ბაზარი ყავს. რაც შეეხება დასაქმების კუთხით, ამ ნაწილში ძალიან მივუახლოვდი ის საერთაშორისო ტრენდებს, განსაკუთრებით აი სამფორობო ინიციატივის შემდეგ, რაც რის გამოც საერთაშორისო კომპანიებს, რომლებიც საქართველოში ფილიალებს გახსნიან, აქ ძალიან კარგი საგადასახადო შეღავათები და ამან ძალიან ბევრი საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანია შემოიყვანა საქართველოში, გახსნა ქართული ტექნოლოგიური ბაზები და ბაზარი და არის ძალიან დიდი მოთხოვნა IT კადრებზე. თავისთავად ეს IT კადრების თემა დივერსიფიცირებული შეიძლება იყოს, უსაფრთხოების სპეციალისტიდან დაწყებული დეველოპერით დასრულებული და ყველა მათგანზე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის დღეს საქართველოში და თავისთავად ეს სტანდარტსაც, ანაზღაურებასაც და სტანდარტსაც მნიშვნელოვნად ზრდის. და მე როგორც წესი საკმაოდ ისეთი კარგი ანაზღაურება აქვს ადამიანებს, რომლებიც ამ სფეროში არიან. ნინო, რა კითხვა მაქვს? არის კიდე ერთხელ გამოვყოფდი რაღაცა სფერო იქნება თუ ბიზნესი, სადაც ამბობენ, რომ ქალურ ინტუიციას თუ დიპლომატიას აქვს რაღაცა თავისი ნიშა და ამართლებს. აი, რა ხდება ტექნოლოგიურ განვითარებაში? არსებობს ესეთი მიდგომა, რომ ინტუიციურად რაღაცა გადაწყვიტო, რომ აი ეს გაამართლებს დავუშვათ და ამ ხრივ წავიდეთ და თუ გეკითხებიან ხოლმე, რომ რას ფიქრობ, ოღონ აი გამოარჩიონ, რომ აი ქალური ინტუიცია ან მიდგომა ხო არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი მინიშნება? ინფორმაციულ ტექნოლოგიებში, რასაც გამოვარჩევდი, არის რომ ძალიან სწრაფად განვითარებადი სფეროა, სიარული, ესე ვთქვა, საკმარისი არ არის, აუცილებლად და ირბინოს ყოველდღიურად კომპანიამ და კადრებმა იმისთვის, რომ დაეწიონ იმ სიახლეებს, რაც გლობალურ ბაზარზე ხდება. შესაბამისად, ხშირად არის, რომ ძალიან სწრაფად გვიწევს გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება და თავისთავად ამაში ინტუიციის როლი მნიშვნელოვანია. მეორე, რასაც გამოყოფდი, მე ძალიან მახარებს, რომ ჩვენ კომპანიაში გენდერული ბალანსი დაცულია და ქალი თანამშრომლების, ასე ვთქვათ, ხასიათში გამოვყოფდი. რაოდენობა სადღაც 50-50-ია, ან შეიძლება ცოტა ქალების სასარგებლოდ 60-40-ც იყოს უკვე. გამოვყოფდი იმას, რომ HT Solutions-ი ჩემი აზრით დღეს არის საქართველოში ყველაზე ინოვაციური და ბაზარზე სიახლე შემომტანი კომპანია და ამაში ქალების როლი არის ძალიან დიდი. ამიტომ ჩემი აზრით ქალებს შეუძლიათ, რომ გარკვეულ საკითხებს შეხედონ სხვა კუთხით, სხვა შესაძლებლობები დაინახონ, ან საერთოდ ახალი სფეროები აღმოაჩინონ და ესე ვთქვათ, გაუკვალავში იარონ ამბიციებით და ნაკლები შიშით.
არაც ბიზნესისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმისთვის რომ ბიზნესმა თვითონ დააწესოს ბაზარზე თამაშის წესები. ახლა უნდა მეკითხა, რა არჩევას მისცემ დავშოთ ქალებს, რომლებიც ამ სფეროში არა ავიღოთ ნებისმიერ საკითხში, ვერ ბედავენ რომ და არ ჯერათ რომ ეს მათ შეუძლიათ, მაგრამ გონი რომ ამ პასუხში უკვე ითქვა სათქმელი რომ ყველაფრის გაბედვა და ყველაფრის შესაძლებლობა აქვს ქალბატონებს და ამისთვის არ არის განსაკუთრებული სიძლიერე საჭირო, უნდა სცადო. ამიტომ გადავალ შემდეგ კითხვაზე. მაინტერესებს თუ გახსენდება რაიმე რჩევა რომელიც მოგცეს ოდესღაც და ეს ძალიან გამოგადგა და დღეს შეგიძლიათ ჩვენს მსმენელს გაუზია, რომ მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, სქეს ყველა გისმენთ, თუ არის ასეთი. ალბათ იყო ერთი გარდამტეხი მომენტი, ეს გადაწყვეტილებების დამოუკიდებლად მიღებაზე და ამ გადაწყვეტილებების, ასე ვთქვათ, ამ გადაწყვეტილებებზე პასუხისმგებლობის აღებაზე იყო საკმაოდ ადრინდელ ასაკში დავიწყე ჩემი კარიერა მენეჯერულ პოზიციაზე IT-ის მიმართულებით, ამიტომ ბევრ კონსულტაციას გავდიოდი და რჩევა რომელიც მივიღე არის რომ საკმარისი ცოდნა მაქვს, საკმარისი мотиваცია მაქვს ამ მიმართულებით და დამოუკიდებლად ეს ვქოთ ხები და მიმართულებები, რომლებზეც რაღაც მუდმივად ახმისციებაში ვიყავი, ამიტომ მომცეს საშუალება და ალბათ ეს იყო წარმატების ერთ-ერთი მიზეზი, მომცეს საშუალება იმის, რომ აი ამ ახალ მიმართულებებს გავყოლოდი და გავუკვალავში თავისუფლად მეულო. კარგი, როცა გავუკვალავში გაივლი და მე რო გახედა უკან, გახსენდება რომ ეს მარტო მსცადე პირველმა გაიარა და სხვამ შეიძლება გამოიყენოს ეს გზა რომელიც დატოვე და გამოცდილება გაუზიარო. ნინო, მართველი პარტნიორი ხარ, ანუ ეს ნიშნავს რომ გუნდის მუშაობაში იღებ მონაწილეობას, ეგრეთ წოდებული ასე რომ ვთქვათ, ნუ team building-ი ხო, რა ვიცი როგორ რა შეუსაბამო რო სწორად არ გნომ გაიგებს ჩვენი მსმენელი. ამ შემთხვევაში ადამიანების განწყობა ამ team building-ის განხორციელებაში რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს რბილი პოლიტიკა, ქალებს თუ აქვთ სხვა მიდგომა და როგორ მოყვებათ გუნდი. Akatsal HT Solutions-ის კულტურაზე გავამახვილებდი ყურადღებას, რაც საბედნიეროდ მე დამხვდა კომპანიაში და მომცა საშუალება განვითარების და შესაბამისად ვაგრძელებთ და ვაძლევთ ჩვენს თანამშრომლებს განვითარების საშუალებას, არის ის, რომ მაქსიმალურად დამოუკიდებლად შეძლონ თავიანთ სფეროში, თავიანთ მიმართულებებზე გადაწყვეტილების მიღება და ეს არ მოხდეს ცენტრალიზებულად. იმიტომ რომ იმ ადამიანს, რომელიც კონკრეტული მიმართულებით მუშაობს, არის თავისი საქმე. ჩვენ გვჯერა, რომ არის თავისი საქმის სპეციალისტი, ყველაზე დიდ სურათს ხედავს და ყველაზე კარგად ისმის, რა იქნება იმ მომენტისთვის მისთვის საუკეთესო გადაწყვეტილება. ამ პრაქტიკამ წლების განმავლობაში ჩვენი კომპანიისთვის ძალიან გაამართლა და როგორც წეხა თქვი, გვაძლევს საშუალებას, რომ ვიყოთ ყველაზე ინოვაციური და ყველაზე ამბიციური. ეს კარგია ხო, კომპანიაზე უბრალოდ მე მგონი რომ უბრალოდ თითოეული თქვენგანის როლზე რაც არის ეს დამოკიდებული და ამიტომ სამდი კითხვის კონკრეტულად თქვენ მიმართულებით და ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღე. დიდი მადლობა ნინო, რომ გვესტუმრე, გააძლიერე ქალები, რომლებსაც უნდათ ლიდერობა და მე მგონი რომ ტექნოლოგიებში ბევრ გოგონას მოუნდება, რომელიც ახლა ჩაბარებას აპირებს უმაღლეს სასწავლებელში, რომ გაყვეს. ნინო გვაზავა საუბრობდა კომერსანტის დილის ეთერში. Thank you.